მოგესალმებით TIAGE-ის ცნობილ ქართველ ექიმს კარდიოქირურგ ლევან ქარაზანიშვილს ქვეყნის საზღვრებს გარეთაც კარგად იცნობენ. მან სახელი არაერთი უნიკალური ოპერაციით გაითქვა. წარმატებული ექიმი სოციალურ ქსელშიც აქტიურია და გამომწერებს პირად ფოტოებს ხშირად უზიარებს. ლევანს პირველი ქორწინებიდან ორი შვილი, 28 წლის ნინა და 23 წლის ანა ჰყავს. მისი ამჟამინდელი მეუღლე ქეთი ძიგუა მათ ოფიციალურად 2021 წელს იქორწინეს. 2022 წელს კი პირველი საერთო შვილი მატილდე შეეძინათ. ქეთი და ლევანი ერთსა და იმავე კლინიკაში მუშაობდნენ. ლევანი კარდიოქირურგი, ხოლო ქეთი ადმინისტრაციის თანამშრომელი იყო. როგორც ქეთი განმარტავს, წყვილშორის 28 წლიანი სხვაობა ქორწინებისა და ურთიერთობებისათვის დაბრკოლება არ ყოფილა და მათ დღეს ბედნიერი ოჯახი აქვთ. ქეთი გამომწერების კითხვებს ხშირად პასუხობს. ის ყოველთვის აღნიშნავს, რომ ძალიან ბედნიერია და ასაკის სხვაობის შიში არასოდეს ჰქონია. დღეისათვის სულ ეს იყო. გამოიწერეთ არხირათა, არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.